სახელმწიფო ობიექტების მშენებლობისა და რეაბილიტაციის პროცესს შეფერხება ემუქრება. კომპანია ელიტა ბურჯის ქონებისა და საბანკო ანგარიშების პოლიტიკური ნიშნით დაყადაღების შემდეგ საქველმოქმედო ფონდ ქართუს მიერ დაფინანსებული ათობით პროექტის შესაძლოა ხანგრძლივი ვადით შეწყდეს. დაკისრებული 3 მილიონიანი ჯარიმის გადაუხდელობის გამო ერთ კვირაში კომპანია სასამართლო ვერდიქტს ელის, რაც გამორიცხული არაა მთელი მისი ქონების ჩამორთმევა მოყვეს. ელიტა ბურჯში ვერ პასუხობენ თუ ვინ დაასრულებს ოპერის რელიქვიური ჭაღის რესტავრაციას. ურეკის საკონცერტო დარბაზის, სოფლის სკოლების, რაგბის საცნელი ბაზებისა და ეკლესია მონასტრების მშენებლობას. ელიტა ბურჯის ყველა საამქრო უფუნქციოდაა დარჩენილი. კომპანიის 625 თანამშრომელი სამსახურში მხოლოდ ფორმალურად დადის. 7 დღის შემდეგ მუშებმა დირექტორთან ერთად შესაძლოა სამუშაოც დაკარგონ. დაზარალდა ამით საქართველო. არ გადაიხურება ბოლომდე ოპერის თეატრი. Уникальный чаги, რომელიც არის ოპერაში, ის დროზე არ დამზადება. Ეს ეკლესიები დროზე არ გაკეთება, სტადიონები გაჩერდება. ობიექტებზე, სადაც ელიტა ბურჯს ქვემოიჭარის სტატუსით სპეციფიკური სამშენებლო ოპერაციები უნდა შეესრულებინა, ამჟამად მისი ძირითადი დამკვეთი კომპანია ატუ საწყის სამუშაოებს აწარმოებს. ელიტა ბურჯიდან გვაქვს ნო პადრაში ფერდები, თუ რაღაცა დეტალები უაჯირებს და რაღაც დასამზადებელია და რატომღაც ადაღის გამო ვერ დაგადაგების მიუხედავად ელიტა ბურჯის მომსახურება ხელისუფლებას მაინც სჭირდება. სანაპიროზე მშენებარე ეს დაგადის შემაერთებელ მონაკვეთებზე ლითონის ნაგებობებს თბილისის მერიას ეს კომპანია უმზადებს. კონსტრუქციის ინჟინრული სირთულის გამო კავკასიის როუდ პროექტმა, რომლის წარმომავლობაც დასაქმების მინის პატა ტრაპეზის უკავშირდება, შეგვეთა ცოტა ხნის წინ სწორედ ელიტა ბურჯს მისცა. გაჩერებული კომპანიის გამო თეორიულად ეს დაგადის მშენებლობა უნდა შეფერხდეს. აღებული ვალდებულების იზოლებითი მეთოდი არ ამუშავდა. ის რომ ელიტა ბურჯის საინჟინრო კონსტრუქცია სამანქანო მოძრაობის შეუფერხებლად დამკვეთის დროსა და ხარს უალტერნატიუოდ ზოგავს ეს დაკატაზე მომუშავე მშენებლებმაც იციან. უფრო მარტივიც არის და უფრო მოსახერხებელი იქნება. ფილმა მალეც იქნება და უფრო გამძლე რა არის მგონი. თბილისის საოპერო თეატრის რეაბილიტაცია შესაძლოა მისი მთავარი სიმბოლოს გარეშე მოხდეს. დაგადაღებული სამანკო ანგარიშების გამო რელიქვიური ჭაღი მხოლოდ სანახევროდ არის რესტავრირებული. ოპერის თეატრი მას არავინ ხელს არ უშლის, არ დაგადაღებულია და არაფერი, ანუ კომპანიები, რომელიც ჩვენთან მუშაობენ, მაინც აგრძელებენ მუშაობას და არავინ ხელს არ უშლის ამ დაგადაღებას. არც ჭაღის რესტავრაციას, არც არანაირად, არ უზრუნავს სახელმწიფო არანაირად პირიქით. სამართლო ძალი დაკისრებული 3.300.000 ლარის გადახდის საშუალება ელიტა ბურჯში არ აქვს. ჯარიმის გადაუხდელობის გამო ერთ კვირაში კომპანიამ კაცს სასამართლო ვერდიქტს ელის.